Brundebit, Hirsi, Ucorept, Ausmet, Studia, numărul 8, Meorenet, Ilsram, Osat, Sisau, Mejurnalist, Mariam Gucheșul, de ce mi-a colega Gheorghe, ca să te uiți. Mogu să-l uiți, Mariam, ideea este că mi-a salvat obiectivul, simt el ma curba să radio, sunt Ilsram, el sahla și am uiți. Tagad să-mi spui, Ionat, să-și ce mi-a obiectivul. Ucraina și Ganul Tarebul Moule nebze, omis tertmet, etc. Gavida, dar periodic Ganul Lubașe, scoada scoada monace mebit, Tahupulia, Maciori, Ucrainul, Imhridan, Asi, Asoci, Asormoci, Asamoci, Atasi, Asrițuitski, Pigurile, Zogirti, Sando Gamut, Semis Monace Mebši, Tahupul Ucrainel Tașoris. Holodjaris, ca să văd gurile scopului, dobi în mocala kebis, dau de nou, cac mot magale, dau pulia, paușe, bit smeciuris, a tobit kala, kiganat gure bulia, am denime, da sa hleba sublat, arigava, pirisagan micisa, ruseti, seriozul danak, argeb zganic, tisi, izule buli gahta, mobilizacija gamoetska debina, mobilizacija sparelulat, kiciu în ahet, kadat enili, sa zgurebi, ruset, teksmeti, sahmele, tomezobeli, ca usta, practic, ulat, colat stilovda, cu ahmed dan gahce, vas, bolomona, ceme bit, milion ma, ruseti, imo kalakem datova, federacii, sa zgurebi, romelic, tramet, idean, ozdat, lamde, asax, și adgen venes, oficialul imunan ceme bit, amas, moscovi, ako ek nepsum sa, tu ga vituali sinem timasrom, Moscovis s-a răsut să arunde dai ordinul de endo, și s-a zvoie să ridicui ca să le magali, o să-i mahal gazdevis, romel mat, cu ea n-a dat o emis gavarom, om și ca să arsurdat, arsurdat, ucrainele psi nagle, ceola da, gamo e cunen mobilizația, s-a siat se met ruseț mohala că și mobi de sacartoloși, practicul at mudmi umat horevlat, s-a namesomi da surdeba, s-a mus da exiat asia, cred că a și zirita dimatigan la gheba, ori locația, batumi dat filisi, Amis gamo, bevri, problema și aici, na, igive, kirev, tanda, ca și rebi, ca tu smokala, ca fizicul, a doua rahar, ca ben sahli, kirev, ni mitom rom, catastrofa, gazuirda, tu ce bine, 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 Gzit, ceni, deputati, parlamentis, romelice, brzoda, larse, șemosul, rus turist, epsta, ambobdarom, de taicheta, sakatolos, sahabzefos, sazvare, rom, arș, muhtari, om, asobrivi, șemodineba, rusi turist, abis, s-a interesat, hertmetit, pe Gawida, Georgin, Abdullah, uzdahut teberol, sam hedro operație, orietes, uzdahut, uzdahut teberol, ase uzodeven, care, bi oficialul, atomis, ahiare, basorium, care, erideba, ahiare, bende, uzodeven, Specialul Rusam Hedro Mokmede este special operație cu Ucraina este teritoriul Aze, dar Tertmet este Gawida, am Tertmet este Twist, Ertgwari Mimohilov, Rogur Sam Hedro Tolsazrisi, Tasewe, Mulopara Gawabis Tolsazrisi, Chuen Muwachtirid, Gawida Samis Pirulnet, Loši, Gawida Retisteme Birat, Nabidja Bizgada Idga, Rogur Rusetis Federacijas, Mokmede este Ucraina, Mokmede este Dasauletis, Mokmede este Rašeji, Ragabam Jadzoda, Dasauletma Ucraina, Ragzebit Daechmara, Ragrugori, Mulopara Gawabis. Procesi am tertmet este uscat malobași, romelit zirit, hai de test malopara, ca bebi marta buda omis dați, ca bis trida n-am dorit, uscat malobași, turcati e o mediatori, tumca, ramdeni meșe, hodram da, șe hodris, ramdeni mera undma, mai încuie ruzrul o istram, sasrul o șede ghidam dgari, o istrat, tawad Ucraina, o halxam soclui sur stresrom, specialul sam hedro, operația de astrol de Ucraina, teritoria ze, ca de ce mi-s meure naționalist umrab saruatgan, badoni ghia guazawada, badoni wahtan kolbaia. Gaiți mi meuri nețelești omrăbi mogă sau măbit, Pirolic și didimat lubă gaiți să mă și mâneețelă obi sus șirea gut com sunt să ideu gau meu rupțiom, Ertgori tradiția și am sus de Gheorghe Stuist, Coeni duet și muțăva, da Coeana și dăm să opriu și în dinare procese bist, Coen Tanertat, Ganhilua, s-a cu audit dipati, eu aris reacțim tavari, aris Coen Twist, Coen, Coeni Oriu, Sertat, Stumroba, am gădat să mă. Calezi dimat lubă, batone vă gădat să mă și mâneețelă obi sa Twist, Abhazeti Stavrovi, Scopil Tamjumar, da, Abhazeti Sumahlei Sabčo, Scopil Tamjumar, iar ce ai găsit mi-ți umrebi? Tcuen, asta vezi cum și magiziat, armasul lui Belkali supleva și copna, abhazit autonomiei republicis, da gul spola tu etcu, ce este ale macură băsă radio smenels, hoela ze nocieri, da nacopieri tlebi, abhazit autonomiei republicis. Is camudevnili, musahlobistui, taurobistui, zogadat, schodat, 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 schodat,
მართლაც დახმარებას მსოფლიო თანამეგობრობის მხრიდან უკრაინის მიმართ ათობით მილიონი დოლარი ლენდლიზის სახით გამოიყო ხო უკრაინისათვის პარალელურად ევროკავშირი კოლოსალურ თანხებზე საუბრობს რომელსაც უკრაინას აწვდის შეერაღებას მათ შორის იმდენად თანამედროვე და იმდენად მნიშვნელოვანს და ხელშესახებს რომ ქვეყანა ახერხებს თავდაცვას სხვა შემთხვევაში ალბათ ეს ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციას პუტინს კარგახნის დასრულებული ექნებოდა და მუდმივად მრჩება უკმაყოფილების განცდა იმ კუთხით რომ 11 თვეა უკრაინაში ეს საომარი მოქმედები მიმდინარეობს და მაინდა მსოფლიომაც იცოდეს რავით ჩვენი ეთერიდან რომ 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში პატარა საქართველო რომელიც 10 ჯერ პატარაა ტერიტორიულად ჩვენ 69700 კვადრატული კილომეტრი ვართ 650000-ია უკრაინა 10 ჯერ მეტია ჩვენზე და მოსახლეობით 15 ჯერ მეტი იმიტომ რომ 45 მილიონი ცხოვრობს და 3 მილიონი ჩვენ ვართ აი ამ პატარა ციცქნა სახელმწიფომ რუსული აგრესიის შეკავება მოახერხეთ 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში იმ შეიარაღების მეოთხედი და იმ ფინანსური დახმარების მეათედი რომ საქართველოს მაშინ ქონოდა სოხუმში დღეს ქართულ დროშა იფრიალებს, მაგრამ იფრიალებდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დროშა აუცილებლად აფრიალდება 2023 წელი ეხლა დაიწყო პირველ ათხარტ ესე წყვილში ჩვენს გადაცემაში და მე მინდა მალე დაბრუნება გისურვოთ და ყველა სანუკვარი ოცნების აღთენა. მე ზუსტად ვიცი, რომ არც თქვენგანი არც მილიონერობაზე ოცნებობს, არც რა ვიცი, საუკეთესო სასახლეებზე ან გრანდიოზულ ცხოვრებაზე თითოეულ თქვენგანის ძირითადი ნატრა და ოცნება არის საკუთარ სახლში დაბრუნება. ფუძე აყრილი კაცისთვის მისი ფუძე ყველაზე მნიშვნელოვანია და მე მინდა მალე დაბრუნება გისურვოთ. სოხუმში, გალში, გაგრაში, გუდაუთაში, გულრიფში, ოჩამჩირეში, ტყვარჩელში თითოეულ დევნილს, რომელიც აფხაზეთში დაბრუნებაზე ოცნებობს და არავის დაავიწყდეს, რომ 300000-ია ასეთი ადამიანების რაოდენობა და საქართველოს მოსახლეობის მაგალითზე ეს ჩვენი მოსახლეობის 10%-ია და საკმაოდ მაღალი მაჩვენებელიც. რაც შეეხება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს, თქვენი თვალით დანახული 11-თვიანი ომის ქრონიკაც მინდა შევაფასოთ სანამუშველოდ აფხაზეთზე ვისაუბრებდეთ, სანამუშველოდ ვისაუბრებდეთ იმ პროცესზე, რომელიც ხდება უკრაინის ტერიტორიაზე, ასევე მე მინდა ირაკლი ბებუას შესახებაც კითხო თქვენი აზრი აუცილებლად, ეს არის ქართველი ახალგაზრდა, რომელმაც 2 წლის წინ გალში აფხაზეთის დროშა დაწვა, მე მის ინტერვიუ მოვისმინე, დაკითხვის ინტერვიუ, სადაც მას ეკითხებია, რომ ესო შენო გამბიზნულად გააკეთე თუ არ იცოდი რა შედიოდიო და გაეღიმა ამ ირაკლის თანამედროვე ქართულ გმირს მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ძალიან რთული აფხაზეთში მსგავსი ნაბიჯი გადადგა და რაც საკურველია გამიზნულად, ახლა როგორ შეიძლება გაუთვითცნობიერებლად დროშა დაწვა და მან თქვა რომ ეს დავწვი იმის სიმბოლოთ, რომ ქართველები და აფხაზები ჩვენ ძმები ვართ, არანაირი დროშა და არანაირი სიმბოლოები ჩვენ არ უნდა ყოფდეს, პირიქით უნდა გვაერთიანებდეს და ეს ჩემი ნაბიჯი იყო გამიზნული პრაქტიკულად აღიარა ეგრეთ წოდებული დანაშაული, რომელიც ჩაიდინა სეპარატისტული რეჟიმის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და მე გული მწყდება გულწრფელად, იმიტომ რომ ამ თემამ ესე საყოველთაო მღელვარება არ გამოიწვია ქართულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ გნებავთ ექიმი გაფრინდაშვილი, გნებავთ სხვა არაერთი ტყვე, რომელიც გნებავთ სამხრეთ ოსეთში, გნებავთ აფხაზეთის ტერიტორიაზე იყო დატყვებული ქართულ საზოგადოების აქტიური მონდომებით და წნეხით ხელისუფლების მიმართ, ჩვენ დაგვისხსნია და გაგვითავისუფლებია და პირადად განუზომელი წვლილი ჰქონდა პატრიოტთა ალიანს ირმა ინაშვილს გაფრინდაშვილის გათავისუფლების საქმეში და ბოლოს ეს კაცი ბოკერიას ჩაეხუტა, მერე პერფორმანსები დაუდგეს და ბიბლიოთეკაში მადლობის წერილების ურნაც კი გაიხსნა, სადაც მადლობის წერილები ამ გაფრინდაშვილისთვის, ვაჟა გაფრინდაშვილისთვის შეიძლება ჩაგვეგდო. მე ცოტა გვიან გავიგეს ინფორმაცია, თორე ერთ კარგ წერილს მეც დაუწერდი. ეს ისე ლირიულად. მაგრამ აიც მინდა ვისაუბროთ ჯერ უკრაინაზე, შემდეგ ბუნებრივია შევხედოთ აფხაზეთსაც. ბატონგია, თქვენი დავიწყებთ სამჯერად და პირველ კითხვით თქვენთან გადმოვალ. თქვენი თვალით დანახული 11 თვიანი ომის ქრონიკა უკრაინაში. რა პარალელების გავლენა შეგიძლიათ აფხაზეთის ომთან? მასშტაბები იქ დიდია, ტექნიკა და შეერაღებაც განსხვავებულია, მაგრამ მე მინდა მაყურებელს უბრალოდ გავმახვილო ყურადღება იმაზე, რომ რუსეთის რეგულარული არმია პრაქტიკულად არ იბრძვის უკრაინის ტერიტორიაზე, ესენი ძირითადად არიან კერძო ორგანიზაციაში გაერთიანებული ჯარისკაცები, დამავიწყდა ამ ორგანიზაციის სახელი. ვაგნერი. დიახ, ვაგნერის დაჯგუფება, მადლობა რომ შემახსენეთ, იბრძვის ახლა და ემატება და ემატება ამ ვაგნერის დაჯგუფებას. ხალხი როგორც უცეთთან ასევე სხვა წერტილიდან, ბევრია ისეთი, ვისაც ომში წასვლა სურს.
Da, ეს Wagneri იბრძვის ძირითადად ამ უკრაინის ტერიტორიაზე და სულ ვაგლებ ხოლმე პარალელს ამ დაქირავებულ ჩრდილო კავკასიელებთან, რომლებიც იბრძოდნენ ქართველების წინააღმდეგ აფხაზეთში, რაღაც მთიელ ხალხთა კონფედერაცია რომ შექმნეს, სად არის ეს კონფედერაცია დღეს ვკითხულობს, ახუმირო დედაქალაქად გამოაცხადეს, მარტო ორი წელი ჭირდებოდა თომის დროს და იმის მერე აღარც მათი მწვანე და ლურჯი დროშა მინახავს, აღარც მათი რამე შეკრება და აღარც ამ მთიელ ხალხთა ერთობა. Არც ჩეჩნეთის ომში ყოფილა. Arc ჩეჩნეთის ომში ყოფილან კავკასიელების დასახმარებლად, ძირძველი კავკასიელების დასახმარებლად და მე უბრალოდ მიხარია რომ საღმა აზრმა ჩრდილო კავკასიელების დიდ ნაწილში გაიმარჯვა მაინც და როდესაც გადააფასეს მთელი ეს მოვლენები განსაკუთრებით შემდეგ 2000-იანი წლების ჩეჩნეთის მეორე ომის და გნებავთ პირველი 94 წლის პირველი ომის შემდეგ ძალიან ბევრმა ბოდიში მოიხადა და თქვენ ციცით ეს რომ ბოდიში მოიხადეს საკუთარი ერის სახელით მით უმეტეს რომ ვერ ვიტყვით ახლა რომ ყველა ჩეჩენი იბრძოდა ამ ომში ან ყველა ყაბარდო-ბალყანელი მე უბრალოდ მადლობაც მინდა ბოდიში ძალიან გამიგრძელდა მაგრამ ეს მინდა იცოდეს საზოგადოებამ განსაკუთრებით ახალგაზრდათაობებმა ეს საერთოდ არ იციან პრაქტიკულად აფხაზეთში რა ხდებოდა მე მინდა მადლობა გადაუხადოთ ხადო ინგუშებს და ინგუშერს ჩვენი ეთერითაც ეს არის ერთადერთი ერი რომელიც საერთოდ არ იბრძოდა ქართველების წინააღმდეგ არასოდეს და მათ აფხაზეთის ომის დროსაც კატეგორიულიანი გადაწყდეს ქართველებთან ბრძოლაზე და ინგუშებს ახსოვთ ის იკეთე რომელიც ქართველებმა გაუკეთეს გადასახლებული მთიელები ყველა წამოვიდა ინგუშეთიდან და საკუთარი სახლები დაუბრუნეს ინგუშებს ამის ჯერაც წამთ ამ ძმობის ინგუშებს და მადლობა მათ ამისათვის რომ ქართველის წინააღმდეგ ტყვი არ გაისროლეს. თუ ვიღაც ერთი კაცი ან ორი ან 10 გამოჩნდეს არაფერია. მთავარია ერმა როგორც ინგუშმა ერმა ეს გაწყვეტილება მიიღო და მათმა ხევის თავებმა თუ თემის ხელმძღვანელებმა არ ვიცი როგორ ქვია მათთან ეს. ბატონგია, რა პარალელების გავლება შეგიძლიათ აფხაზეთის ომსა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს შორის და ამ პარალელებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვა თუ არა რომ კონფლიქტის კერები შემდეგ წლებშიც შესაძლოა კიდევ იყოს რუსეთის საზღვრების სიახლოვეს სხვა მეზობელ სახელმწიფოებთან მსგავსი ტიპის იმიტომ რომ რუსეთს ყველაზე მეტი სახმელეთო მეზობელი იყოს 16 და რა ვიცი ერთთან ან ორთან თუ ექნება კეთილმეზობლური ურთიერთობა დანარჩენთან ყველასთან მუდმივ დავაშია ეს შედეგია რუსული პოლიტიკის შედარება ამ ორი მოვლენის შეიძლება, მაგრამ ცოტა განსხვავებული რაღაცა თქვენ თქვით ამაზე. რატომ? ის პერიოდი, როდესაც აფხაზეთში იყო ეს მოვლენები ომი. რუსეთი ჯერ ერთი ცოტა უფრო რთულ მდგომარეობაში იყო პოლიტიკურად მსოფლიოში, ეს საბჭოთა კავშირის გრევის პროცესები იყო, მაგრამ პრაქტიკულად იმ გეგმით მიდიოდა ყველაფერი, რაც მანამდე იყო დასახული. აი იგივე სიტინები, იგივე სხვა ბევრი რუსი პოლიტიკოსების გამონათქვამში. ახლა რა შედარებები შეიძლება მოვიყვანოთ. იქ რუსეთს არ უნდა თქვა ერთი ხელის მოსმით უცებ დაემთავრებინა, იმიტომ რომ დაეჩვენებინა პატარა გმირი ხალხის გამარჯვება დამპყრობ ქართველებთან. ომი, აი ამ დამპყრობ ქართველებთან, ეს ერთი იდეოლოგიური მომენტი, მაგრამ ამ ომის დამთავრება ბევრად უფრო ადრე უნდოდა. ჯერ კიდე ნოემბერში იყო დიდი მცდელობა, პირველი დესანტი, ბატონო ვახტანგის ახსოვს ალბათ, რომელიც ვერ განხორციელდა. მერე კიდე ზაფხულში იყო, ხო? სანამ არ გამოაცხადეს, ესე იგი, მშვიდობა, სანამ არ მოგვატყუეს და რა იყო და აი ყველა ვიცხებს ამ ერთ საინტერესო ფაქტს. აი ამ ბოლო შემოტევების წინ ორი თვით ადრე სოხუმიდან გავიყვანეთ 2000-ზე მეტი აფხაზი. მათ შორის აიდგილარას პირველი თავმჯდომარე ალექსეი გოგუა და ძალიან ბევრი ისეთი გამოჩენილი პიროვნებები აფხაზების, ვინც ცხოვრობდა აფხაზეთ განსაკუთრებით სოხუმში. გემებზე დავსვით ეს ადამიანები, გავიყვანეთ თავისი ბარგი ბარხანით ყველაფრით. გავაცილეთ გუდაუთაში. გუდაუთაში ხო ესე ძალიან კარგად ვიცოდით უკვე რომ რაღაც თვითონაც გვევნებოდნენ, ახლა მეგობრები ყოველთვის მეგობრობა რჩებოდა, ესე კი არის ურთიერთობა. იქიდან გვირეკავდნენ, გვევნებოდნენ რომ იცოდეთ რაღაცა მზარდება, ვინც ვისაც ნორმალურ ადამიანებს ვილაპარაკობდა, ნუ მე რეიცით განაიარაღება და შემო. ორი სიტყვით შევეხები აი კონფედერაციას და ჯერ უბედურობის ზონად გამოაცხადეს თბილისი, რა ეხსენე, საქართველოს მთლიანად, სოხუმში ატარებდნენ ყრილობებს სტადიონზე ჩვენთან და რა ვიცი რა არისო და იქ დარჩა ბევრი რომ მე იარაღი აიღო ხელში. მაგრამ მე საინტერესო ფაქტს ვიტყვი, რომელზეც რატომღაც არ ლაპარაკობენ. ყველაზე მეტი ჩვენ ტერიტორიაზე ჩრდილოკავკასიელებიდან აბარდოველები ომობდნენ 1200-ზე მეტი. ყველაზე ნაკლები ვინც ომობდა იქთან იყო ჩეჩნები. 200 კაცზე მეტი ოდნა იცლებოდა. ჩვენ მკითხეთ თავის დროზე მასხადოს ვიყავით
ჩეჩნეთში, რატომ? რატომ მოხვედით? Რატომ იყო ეს ომი? Ну, Дудаевს არ გამოუცხადები, არც კი, არც რა და ვისაც ან ფული ჭირდებოდა რაღაცა. Არა, ხო, აი, დაზვერვის ხალხი რუსეთის, ან ვიღაცა, მაგრამ ესე იგი, ტრის ხატი შეგვიქნა ჩეჩნებისგან და მადლობა ჩვენ ერს, როცა ჩეჩნეს გაუჭირდა, ჩვენ მივიღეთ ჩეჩნეთის ესე იგი დევნილები და არ არის არც ერთ ქართულ ცუდი არ თქვია. Უმეტეს უარი უთხარით რუსულ ბაზებს. Რა თქმა უნდა. გასულიყვნენ საქართველოს ტერიტორიით. მეცაც გეტყვით, რაც დასაფასებელია და დასაფასებელია. ბანკის ხეობის გავლით ჩეჩნეთში. წინა ხელისუფლების დროს ჩეჩნეთის ბოდისით ჩერქეზების გენოციდი რომ აღიარეთ, ამანაც ძალიან დიდი დადებითი ეფექტი გაქვს. ერთადერთი სახელმწიფო სხვა საქართველოს ინტერესებში. ამდულად იყო, მათ შორის აფხაზებიც ამ გენოციდ შეეწირნენ, ხო, სამი ტალღა იყო მახაჯირობის, ხო? ესე იგი, ამაზე ლაპარაკია საჭირო, გამიგეთ? Ახლა მადლობა ინგუშებს. Ახლა კიდე როგორც გენეტიკოსი ლაპარაკობ, რომ ინგუშები და ჩეჩნები არიან გენეტიკურად ძალიან მონაცემები, ვაინახები არიან. Არა, არა, ვაინახები არა. ჩეჩნეთში არის ორი ტომი, ვაინახები და გიურჯი. გიურჯი რაც გვევნება, ქართველები. 29 ტიპია. აქედან 4 არის ქართული, 3-ია მელხეტინცი და 1 ჭანტინცი, ანუ ჭანები. Da, ესე იგი სისხლი აი იყო ყოველთვის მეტნაკლებად არეული და ქისტები ხო ასე შემიგო. ინგუშებში 30%-ზე მეტი ქართული სისხლია. ოსებში, რაც უნდა გასაკვირო იყოს, სულ 25-30% ალანები, დანარჩები არიან ქართველები და ინგუშები. გამიგეთ, აი, ამაზე უნდა ილაპარაკო, რომ ჩვენ საერთო გენეტიკა გვაქვს, საერთო აფხაზებს და ქართველებს საერთო დნმ ხოდი გვაქვს, ხო, ჯიორია? დიდ ნაწილს აფხაზებისა. Ну, мне тут это так ახლა იქ საერთოდ თვანერა და კიდე საქმე. Ту раз შევეხებით უკრაინას, იქ როგორც იტყვიან, უფრო დიდი დიდი მასშტაბი? Ხო, დიდი მასშტაბისაა ყველაფერი. გამიგეთ, უკრაინის განადგურება, ახლა სოხუმსაც არ დაკლებია, იყო დღე, როდესაც სოხუმს 2500-ზე მეტი ჭურვი ესროლეს. ერთ პატარა ციცხნა დანის ნახევარს. წარმოიდგინეთ თქვენ. დღის 12 საათზე დაბომბეს ბაზარი 35 კაცი შეეწირა. ესე იგი, ეს დევს რატომღაც აი ამ რა ვიცი, რუსული არმიის იდეოლოგიაში აი ესეთი თავდასხმები მოსახლეობაზე, საუბედურ რომელიც ხორციელდება აი უკრაინის ტერიტორიაზე. და ერთი, უკრაინა, როცა შედარებებს ლაპარაკობს, აი ამდენი უკრაინელი დაიღუპა, ამდენი დაიღუპა რუსი, ხო? უკრაინელი ამ შემთხვევაში თავს არ დაიწყებს თვლას, ის სამშობლოს იცავს. 100 დაიღუპება თუ 100,000, ეს მისი სამშობლოა, გამიგეთ? აქ ლაპარაკია რა თქმა უნდა ადამიანების ცხოვრებაზე და ადამიანებზე, მაგრამ უფრო დიდი მათთვის არის სამშობლო. რაც შეეხება რუსულ მხარეს, იქ უკვე რამდენი დაიღუპა, ხო? ეს არის მოძელადის დაღუპვა და იქ სხვა თეორია მუშაობს. როდესაც შეიქმნა ქართული ლაშქრისგან ქართული ნამდვილად ჯარი მეტნაკლებად აფხაზეთში ჩამოყალიბდა აფხაზეთში ჩამოყალიბდა 17-18 მარტს შემოტევა რო იყო დიდი შემოტევა რომელიც კიდე ვერ აიღეს მაშინ ესე იგი რა ჩანს რომ როდესაც ერთნაირი პირობებია იარაღი ამ ხედულობაში მაგ და რა თქვა იმიდან კასპიდან რო გესრიან რაკეტას იქ არავის ძლიერი რუსი ჯარი არ არის არც ქართველებზე და არც უკრაინელებზე მაგრამ როდესაც ძალიან დიდია განსხვავება ტექნიკაში და შენ კონტაქტი არ აქვს ჯარჯართან და საიდანღაც რაღაცა იბომბება, ეს კიდე სულ სხვაა, გამიგეთ? ამიტომ ძალიან ბევრი სალაპარაკოა ესა და ბატონ ვახტანგისაც რომ ერთხელო გადავალს გიორგი შენის ნებართვით იგივე კითხვით 11 თვე საომარი მოქმედებების დაწყებიდან მსგავსება და განსხვავება როგორც გიორგიმ დასაკითხა იმ 13 თვე სადაც 13 დღე შორის რა განსხვავება და მსგავსება არის აფხაზეთის ომსა და იმ ვითარება შორის, რომელიც დღეს უკრაინა რუსეთ შორის 11 თვის მანძილზე მიმდინარეობს და გრძელდება. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მე ვსალმები თქვენს ტელემაყურებელს, სმენელს. ძალიან ცლად ილაპარაკა დამყონა ბატონ გიო თქვენს ილაპარაკა და ბატონმა გიამ გაშალა როგორც თქვენ აქ ძალიან ბევრი ნიუანსი დაასახელა, რომელიც აფხაზეთში სოხუმში გაზოთ იყო იმ პერიოდში. Ну, მსგავსებაზე რა გითხათ, იბომბებოდა, რა თქმა უნდა, თქვენ სწორი ხართ, მასშტაბები სულ სხვა იყო. რუსეთი მაშინ რუსეთმა გაიარა ეგრეთ წოდებული გამოცდა. მან როცა ნახა, უფრო გვიან იყო ეს ამ 20-ში ომის დროს, მაგრამ ყველა შემთხვევაში იქ ბევრი რაღაცა მოისინჯა.
მოისინჯა მანამდე ჯერ კიდევ 80 როცა იყო შეტაგება ღალიძგაზე, მაშინ მოისინჯა ბევრი რამ, რეკოგნოსირება გაკეთდა. Mașin da inaha rusul ma jarma, tu saidan șeileba, cartueloba, amovides, zameroico sohomși. Mașin la tadan, tasauriti sa cartulum clienat, ca grași, cartulim o sahluba, amovides, da buda, da buda, da verga, utribama. Mașin moisi, da, scola perida, mașin da e gegma, is abhazeti, da, is boloșia moteva, cu abhazeti, ca s-o spune, la taga da ikeda, jerga graga da ikeda, mere guda utaga da ikeda, mere zugdidi da. Subdividan, gadaike, da, iset. Ce era ochra, hoba, doar ochra, samegrelo. Da, samegrelo, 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 92 წლის შემოტევისათვის და მე დაგეგმილდი უფრო ცლად და უფრო დააკონკრეტეს გენშტაბის თანამშრომლებმა, რომლებიც ისხდნენ გუდაუთაში და იქ ხდებოდა ყველაფრის დაგეგმვა და ის ორი ბატალიონი მოიერიში ბატალიონი, რომელმაც პრაქტიკულად შემოტევა განახორციელა სოხუმზე შრომის მიმართულებით და ის პერმანენტული დაბომბები, რომელზეც ბატონი გიო გიასაუროდა, რა თქმა უნდა, ეს ქაოს ქმნიდა. მაგრამ ეს კიდევ არაფერი, ორი ხელშეკრულება იყო დამანგრეველი ჩვენთვის, პირველი დაგომიზირო და მეორე იქ როცა 27 ივლისის როცა ჩვენ პრაქტიკულად გავიყვანეთ შეიარაღებული ძალები და თქვენ გაქვთ ნახსენები ბატონო გიორგი, გავიყვანეთ შეიარაღებული ძალები, ჩვენ დავიქირავეთ ეს ძალები. ტანკერი რუსეთიდან სუმერგიმება, ანუ რა არის სასაცილო, მაგრამ ფული გადავიხადეთ ჩვენ და ჩვენი გადახდილი ფული გავიყვანეთ ჩვენი შეიარაღებული ტექნიკა. Da, moțiunea de gem hares, da, utovet, cola perirasat, se iar reba cuie, ar mousniat mat araperi, im tina hazida. Sami septembrie, roca cedga, sami septembrie, am omis dat rebidan, pirueli, mola parakeba, moscovši, e sami septembrie, gamok ne bulli, ne mi statu sunt gumista zem, gani, čueni, džaribi, gamosulik, non im sangrebidan, da, e greve, regorci, hezek luba, dai do sam septembrie, meo redreskira, imao sa gamos, e sčuen, biće bi smir, კათხილი და გამზადებული სანგრები დაიკავეს ჩვენმა მოწინააღმდეგებმა, მათ შორის იყვნენ სომხები, რუსები, კაზაკები, აფხაზები და ასე შემდეგ. ესე იგი, რუსეთს გაუჭირდა ძალიან ჩვენთანობები. სწორია, გიავე, თანხმები შეიძლება და მართლა მათ დომებოდათ იქ ძალიან, როგორც თქვენ, გასვლა, ფორცირებულად გასვლა, მაგრამ და გეთხა სოხუმის მოსახლეობა. Ადგილობრივმა მოსახლეობამ, აფხაზეთის მოსახლეობამ პრაქტიკულად ძალიან სერიოზული წინამდებობა გაუწია და ის 17-18 მარტი, რომელზედაც გიასაუბროთ, ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია თავისი ქალაქი დაიცვას ადგილობრივმა მოსახლეობამ, ყველაზე მეტი სოხუმელი დაიღუპა მან. Მაგრამ რა თქმა უნდა, მთელი საქართველო იდგა ფერზე. Აი, ვინ შემოვიდა, მე მინდა დაზუსტება, არის ასეთი საქართველოსში მოცხოვრები Ali Avarski, Isavi, Tbilisi Sabatio Mokhalake, რომელიც წარმოშობით არის დაღესტანელი. Rasul Gamzatov, Avarelia. Avarelia. Da, Rasul Gamzatov, ძალიან კარგი და უახლესი მეგობარი. ჩვენი, ჩვენც იმაში გასული კინემატოგრაფიულ წრეებში ძალიან მიღებული კაცი, მსახიობი და სამსახიობო სამსახურებული მსახიობი. Mas თხოვეს თავის დროზე, რომ ჩასულიყო დაღესტანში, მაგამედილი იყო მაშინ დაღესტანის პრეზიდენტი და მასთან შეაღწია და პრაქტიკულად როცა ვლაპარაკობ ჩვენ იქ რამოდენიმე კაცი სხვა რესპუბლიკებიდან, და როგორც ბატონმა გიამ იყო თქვა, მაგრამ დაღესტანიდან პრაქტიკულად არც ერთი კაცი არ. Ავარლები არ წამოსულა. არ წამოსულა. Საუბრად ამ კაცის დამსახურება შეიძლება იყოს ეს. Აი შეიძლება გამოძახილი იყო იქ 18 საუკუნეს თქვათ იქ ლეკიანობის პერიოდის და შეიძლება ეს ინდივიდი იყო ქეჩინა რაღაცნაირად, თუ ავარელები არ წამოსულან აფხაზეთში ომში და ერთი მთავარი რამ იყო, როცა ორი ძმა ერთმანეთთან ომობს, იქ მესამის ჩარევა არის ასე ვთქვათ საქმის გაფუჭება და არა გასტორება. Და რაც შეეხება დღევანდელ სიტუაციას, ჩვენ
მე ხშირად ლაპარაკობ ამ ომთან დაკავშირებით ბატონებო რომ ყველა ომი მოლაპარაკების მაგიდასთან მთავრდება. ყველაზე არ ვიცი რა სხვა სიტყვა მოუძებნო რომ გამოვხატო თანადგომა იმ ხალხისადმი ვინც იქ იყოფება, იხოცება. La rom da acum de băușe bie de de bie patare bie colonie colonie așa pe dure bie cămeșe bie creșe dgoma îi cuvintem da îi zineb am cămeșe bie zuzunis creșe da arici tila șeftre bie tuara atom gea atom asta gai smindă etrot etchue bie bolos am gomare uba abcaze ci cameti tu etchue atom bolbici rugați cu tine tot să gavarde buda gudau tiran grade bie vizodit om Rva ati ca mi conda da samalat. Da sanam da ece muda. Ra, Şi versii adri, ertmanet, şi iară gebarcșteni, şi îi ve şi iară gebaro conoda tîma dămiane psuinz. Cabila bide să cutari sîțot chris pasatit sau dnen. Îm tleb şi abxaze tauba tâxla marfa să cartul ostru şi trialab da să xumis tauze da ar da udebdi da ide bude işe de gira şi de gîți da. Polo polo istancari tankeri ar da cu kilame bine. Să cumi tar musad gânduri. Samet îi toide samet îi drei. Sătk melada tăt zalier tuia dat. Armod gîna amisi. Catastrofaris, trentuista, nu ai ce mi-i didi patiu, este mai bine, da, miro. Cam o stilă, că puteți folosi pe deravici. Care ar fi fost? Ruseti, eu am zis de boda, tot am haze ce omi s-a tuis, am zis om rab, gerari, natcoami, documentalul imasala, scoat video, ce n-a țele bit, da, asta și am de exact și am de. Maram, ăla și am trăit și. Cven, ara seriozul la de situație, tot a. Gara corectul la cele ba chatul așa mi-am arătat seriozul la tu curând îți coala pe cei mai să cum știți bine. O mam deț, o mis periodic, da, o mis chemion periodic. Samtul care tu dreptat așteptă amu că de bolba să cum să da, că tu tabxaze bisat bida, mat cant cu baze mi-marte băși zel deba. Anu ce n-ar va gira bine. Abhazul pactor, sunt uprodau concret, m-am urobas, m-am obtruiesc, s-a cartul rusetic somia, m-am gramem, m-am udmiul s-o, m-am chitrosna, m-am urobat cu un gazag, s-o tpiru la hatul cu un gazag, s-o tpiru. Pardon. Cam eu uite, tertres, da, mezoblat rusetic a harcos. Cacra s-a tratat, potențiu rațional. Hipotetura. Hipotetura. Abhazebi, vardebi da cutevian. Ara. Aia este mai interesant. Ram Gabco, cartul de abhaze vis. Ram Dagvașora, vin, an Ram Dagvașora. Talian, care se echipa, Gheorghi. Este Talian Short, Dagvașora, se echipa Ram Gabco. Mă rog, pe la ce am trăit și istorie, dar mai insistit, a cheltuit lui Gacrom, cartul lui fenomen, abhazul lui fenomen, cartul ține la Duleci, e cu absolut identuri, a scoat ultier topit. Saieta ojahebii șeknit, urmari lobit, ce-i sadatit, da, asta ce-am de. Ertianis, Sakartvelo, dai tu abhazetit, romar abhazetis, mepeleon meore, romemat stavis dis șuils, tahti dautmo, bagrat mesames, Ertianis, Sakartvelo, verse ik mnebo da. Abhazetma, abhazetis mepem tahti datmo, Ertianis, Sakartvelos, ce s-a cunelat, da, sahelm țipod, Chamus a calibre blat. Ki magram, nachete clar rugori. Abhazta rugori tco da brijevem tora cartul sa cartul dos mai pisa. Bepi abhazta cartul ta ranta ahta somehtedas. Ce coarari se? Es alfabet imatuara preșuași arari. A care mișnul vidan gamam nu va. Gamu dinari. Albat mai mai mito. Coara meora cartul i-a ritne boda. Scoasom au ucis dati. Ranta ahta. Kibaton. Așa că ari, sagața, scoat amași, tu gida, modzebno, modzebni, tu ari gida, ar modzebni, ar modzebni. Mierisit cam inda, abhazebț, holțus, holda, gadsta, gadsta, rom, istini, ararian, tu sunt pasovnat, ahiarebuli, sakatul, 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 sakatul,
დასავლეთ საქართველოს აფხაზთა სამეფო და ერქვა და თავისი დედაქალაქით ქუთაიაში, ქუთაიში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მერე განვითარებული მოვლენები რაღაცნაირად მას მათ უქმნიდნენ არასუფლაცონების კომპლექსზე. ეს არასუფლაცონების კომპლექსი ამან დაუმატა 17 წელს მომხდარმა თქვათ მოვლენებმა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება. დია, დამოუკიდებლობის გამოცხადება, აფხაზეთის ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის სტატუსის დაკნინება. თუმცა ის ეგრეთ წოდებული რესპუბლიკა რო ერქვა საქართველოს, აფხაზეთს, რომელიც შედიოდა ამიერკავკასიის ფედერაციაში, საქართველოს აკონტროლებდა თბილისს. აკონტროლებდა აბსოლუტური, ასე ვთქვათ, რაიონის დონეზე ჰქონდათ უფლება, მაგრამ გარედა მიშურულ, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას ვიზუალურს მაინც მათთვის ამ პატარა ენისის ერისთვის, რომელსაც აქ კომპლექსი. პატარა ერებს ეს კომპლექსი აქვს. ქართველებსაც გვაქვს ეს კომპლექსი. რუსების და სხვა დიდი სახელმწიფოების მიმართ. ამის არ გათვალისწინებ, ალბათ არ შეიძლება. კი იყო მცდელობა საბჭოთა პერიოდში აფხაზი ახალგაზრდები მოყავდათ პოლიტიკოსები, ამუშავდნენ პარტიულ და სამეურნეო ორგანოებში, მაგრამ ეს იმდენად არასისტემური იყო და ამოვარდნილი არასაკმარისი და ამოვარდნილი კონტექსტიდან, რომ პრაქტიკულად მან გავლენა ვერ მოახდინა. თორემ ახლა ჟული შატავას გაგზდილები იყვნენ ის ხალხი, ვინც ბარიკადის თუ რა ქვია იმის მეორე მხარეზე დახვდნენ. ხაჟბა, აშუბა, თარკილი და ანქვაბი. ანქვაბი და ასე შემდეგ. მათი ხელით მოკვდა შემდეგ. და პრაქტიკულად ახლა ყველას თავისი როლი აქვს ამ მოვლენებში, მაგრამ ყველაზე მეტი თქვა, რომელსაც აბრალებენ და ვიტყვი მეც ახლა რამდენიც დააბრალონ, აფხაზი ანქვაბი არ არის ქართველი. ანქვაბი ანქვაბია თავისი ერის მოსიყვარულეც, მაგრამ ის ომში ის აკეთებდა იმას, რომ ამ ომის პერიოდში, საპირისპირების პერიოდში დაცულიყო რაღაც ელემენტარული ნორმები, რომ აფხაზები ანქვაბი ქართველთ მოძულენ ამდულად არ არის. ის არის აფხაზი ნაციონალისტი, აფხაზი ეროვნებით კაცი, რომელიც თავისი აფხაზური ინტერესებს იცავს. სხვანაირად რა შეიძლება. ეხლა სერგო ბაგაძე ძალიან ბევრს ლაპარაკობს ზოგს, წინ ზოგს არ წინ, მაგრამ სერგო ბოკამში იყო ეროვნებით აფხაზი. კი თბილისში იმუშავა, თქვა ქართული ოჯახი აქვს ნახევრად. კი აქ სწავლობდა კარაბაშის კი ბატონო და ძალიან თქვა საყვარელი კაცი იყო. ედუარდ შამბა, რომელიც აქ მუშაობდა, დღესაც ქართული მისითაობის ხალხი, ქართველები სიამოვნებით გახსოვს ედიქ შამბა, გაგრელი გუდაუთელი კაცი, რომელიც მოსკოვში ავარიაში მოყვა და დასახიცრებულია ნახევრად. და იმის თქმა მინდა, რომ ის ვერ გახდებოდა პრეზიდენტი აფხაზეთის ეგრეთ წოდებული, რომ არა უნდა დომებოდა მას, რომ აფხაზეთი ყოფილიყო დამოუკიდებელი, როგორც მას მიაწერდა. კი ცდილობდა რაღაც გარკვეული კავშირების გამონახვისა, გაღმავებისა ადრე არსებული იმის, მაგრამ ის რომ არ დომებოდა მას ის, რაც მან გააკეთა, აღიარების ეს მომენტი მისი პრეზიდენტობის დროს მოხდა. მის დროს აღიარა მედვედევმა, ეს პუტინი მაშინ ჩინეთში იყო, გახსოვთ, პრემიერი იყო და მათი ასე ვთქვათ ერთობლივი შეთანხმებით, მაგრამ რომ არ დომებოდა ეს ხვამბავია. თუმცა ანქვაბი ცდილობდა, რომ ეს ქართველი და აფხაზები და აფხაზეთის დამოუკიდებლობის, ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობის პირობებში ყოფილიყვნენ ერთად და რაღაც გარკვეული შეღავათები, პრეფერენციები, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ქართულ მოსახლეობას, რომელიც დარჩა ენგურ გამოღმა, მათ ქონოდათ რაღაცა გარკვეული პასპორტები, მიმოძრა, მიმოსვლა, ვთქვათ, ზუგდიდთან, თბილისის, საქართველოს სხვა ქალაქებთან და ეს მომენტი იყო, რომელიც მას წუნა დაუდეს, მაგრამ რადგან მის დროს მოხდა აფხაზეთის აღიარება, ეგრეთ წოდებული აღიარება დამოკიდებელ სახელმწიფოდ, ასე ვთქვათ, მას ეს აპატიეს, თორემ არ აპატიეს ეს ანქვაბს და ანქვაბის არაპატიობის გამო, იმიტომ რომ ერთად მუშაობდნენ მაშინ ამ ტანდემში, ანქვაბი იყო პრემიერი, სერგო იყო პრეზიდენტი, ეგრეთ წოდებულ ბრწყალებში ვლაპარაკობდა მას. ხო, მაგრამ ყველა შემთხვევაში ხაჯიმბა, რომელიც მოვიდა მერე, ეს დაუდო მას წუნად და დაადანაშაულა, რომ ქართველები მათ პერიოდში სარგებლონდნენ არა პრივილეგიებით და ასე ვთქვათ, ეს გამოიყენა მან და ასე ვთქვათ, გადააყენა ქართველებთან დამოკიდებულება და დღეს სამწუხაროდ ეს ხდება. ეხლა რა ხდება დღეს? დღეს ჩვენ ვთქვათ უარი, რომ არაფერი არ იქნება და ძალიან კარგი შეკითხვა დასვითქვენ და მე აი იქიდან იქამდე მივდივარ ახლა. აი ხვალ რომ ასე ვთქვათ, გათენდეს ნათელი დღე და ღმერთ მაქნას, მართლაც აქ ჰიპოთეტურია, რომ რუსეთი თავისთავად არცა დაწავა, ვთქვათ, ის გეოგრაფიულად იქ არის თუ რაღაცა სხვა არ მოხდა. პოლიტიკა შეიცვალა და გავიდა გუდაუთის ბაზაზე. გავიდა გუდაუთიდან. გუდაუთიდან გასვლას, ვთქვათ, იგივე ჰიპოთეტურად, მე რა შევიჩენ აფხაზებთან? თუმცა ესეთი უიმედო სიტუაცია არ არის.
Abhazii, trebuie să dragă să dragă să mat daina chestrom să cartelo, da cartelii halchi imas rătici cu otchmos da nătchratel, cu otchmos da atcel, iis argan mi ordeva. Iis mat tu politicuri, angajerebuli, gat garcoi trebuie tuara, matici arom abhazii de să cartelo, omi tu cu arțau. Chiar dacă uite susținuți jari, ce n arată valt omzi abhazii, ce n gana arabi de bătut spre noi mat tăsăbobat, ce n gana dați de bă, că mă chemida tânge mat tăsălășcau. Amitom sâciu arom mat es mat esiți an magram. Politicuri momente bine, angajere bune, aris des lidere bici, scuatrei bici da, zale bici. Amitom mat tân sâciu a sauvari da. Cana, așa cum a zis Gramodin, mi-a spus că beuge raxa, mi-a spus că are biarbi, mi-a spus că figure bat, ce am ucalit, da, zogi, ești politicos, e ic. Im politicos, tana țara, ce rua, samușau. Rame tu masul de gamoa, ce alu, is, razat, is gaza. Practicul la trac treba, dres, tanda tana, ești treba, tek situația. Ruseti, polul de veric neba. Fer gauzle, ruseti, abhazeti smartuas, samacia ploci smartuas. Indena gauzle de bamas, Amieridan, Hualidan, Zegidan, ăla prețimis, șenarciuneba, chideu șecazua, chideu tocat pulebicea de... Cena mati. Cena mati, rom. Ce nu da gama? Zadul da dau, tot este gama. Zadul da dau, tot este zadul. Dar în urmă, când debatăm, e stai în gada, uite, mi se zice, ai randele din zadul, trebuie să-i spui, hipotetura, gata, da, e ti dreda, rusetul mă uari, ca abhazete. Ce n randele, vad are timp politica asta, randele, vad are sahul se poim politica asta, velo paracote, ingurs, mirmam, schaurab, cartola. Mariam, tu când zalean și rad, suam, am sacrificat, am adlubat, mi s-a tuit, da, all tuit. Stilul braga, dava concret, ce mi pasuhi, rad sme micius, Rad, Acum, când am dinare, practic, la teara perioadă, ați abhazat ce te-a studiat. Asta e obicei, rodiți, vihotot, swamps, zalian, logicul, ce-i logicul, ce-i tot. Da, fi tot noi pasul. Rap, e obicei, și le buda, ragața, tana, tana, arceboba, tana, șoboba, da, ce-i. Dacă ați bebe momente, romelic, mandac, sau ce-i leba, otonci procente, ce-mi fi, mi-e veli mara, ucred, ce-i tot, roci, treba, e ce-i tot. Ești aris, ești momentul, romelic, Camoheneba unda. Ecla, me, ce e, ce e, ce e, ce e, ce tu ce e, ce e, ce e, ce e, ce e, ce Rob, sabolot momcim de sabhazeci es canchoba, da, ce mă vor deva, este de David Cirot. Maria, batonul va fi calzer, da, cu ce se întâmplă? Da, cu ce se întâmplă? Da, cu ce se minimum Newton, ne-mi mai zic, cu ce se întâmplă? Italian, meci, barom, abhazeti, asta cu atest momcim pe baiset, n-ai dat mohtes, robot ce veni, da, ce veni, abhazet, ver, dau iprunit, rabhazeti, ce veni, dau tot. E sunt de cavi, tau isot, da, amisatis, nu da, ne-am zis, ce n-a ganat, argit cu meciile, amisatis, Sakartvelos politica, Sakartvelos politicuri ძალები ძალიან არიან ამისათვის ზუსტად. Თქვენ გაგიგონიათ რომ იბრილიმე პოლიტიკური ძალის მიერ თუ არ ჩავთვით ძალიან რომ პოლიტიკურმა ძალამ თუ გინდათ პარლამენტში წამოაღენა რაღაცა წინადადება როგორ დავძვრათ ეს კოჩაკ გაყენული კონფლიქტი გარდა იმისა რომ ქალბატონი ადა ითხოვდა ყოველთვის განხელვა საკითხის და ასე კი Parlamentul არც არსებობს კომისია, რომელიც იხილავს ამ საკითხებს, პერმანენტულად უბრუნდება კონკრეტულ საკითხებს. Ზოგადად ყველას ეშინია რაღაც ისეთი რამ თქვას, რომელიც გამოიწვევს თავდასხმას და ძალიან სერიოზულად იქნება. ხელისუფლებას ურჩევნია, რომ ამ თემას არ შეეხოს და აირიდოს დამატებითი ხელისუფლებას. Ყველას ურჩევნია, იმიტომ რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ აქვს ისეთი, ასე ვთქვათ, Resursi, rom, caun cloud, desmere, șemosul, ganchobas, matematica, Didros mokcem ca pasuhod. Batono Gheorghi, neta gamehvizos ise, roa este cu erot cu tise, roa, zhu arare. Mert matnas.
Modi tai, ჩვენ კიდევ ერთხელ ახლა შეიძლება პატარა დისონანსივით გამოშვა ჩემი ნათქვამი, მაგრამ როგორც იტყვიან, ჩემ სიმართლეზე კი არ ვლაპარაკობ, მე საჩვენიერი სიმართლეზე ვლაპარაკობ ახლა. Ყველა ომს წინ იდეოლოგიური მომზადება უძღვის და დიდ იმპერიას და განსაკუთრებით რუსულ იმპერიას ამის უდიდესი გამოცდილება აქვს, რომ რამენაერად აჩვენოს ავტოქტონებისთვის ის მიწა, რომ მათი არ არის, რომ მერე მას დაეპატრონოს იმ არა ავტოქტონების მეშვეობით, რომლებიც შემოსულიან ამ მიწაზე პირველ რიგში. Ახლა უცებ გაჩნდება საკითხი, ხო, საით მიყავს გია ლაპარაკი. აფხაზე აბაზები, აფხაზები ჩვენ არ არის. ჩვენა ყველაფერი ვთქვით ერი. ქართველისთვის აფხაზი ერი იყო ქართველი. ერონება აფხაზი ცალკე, როგორ შეიძლება როგორ ძიმერელის, ან ხო, როგორ შეიძლება ყოფილიყო იმ ერზე ლაპარაკი, როგორ ცალკე ერზე, რომელმაც გაერთიანა დასავლეთ საქართველო, აგერ ხაშურში ათაბაგი იჯდა, აფხაზეთის ათაბაგი ხაშურში იჯდა აგერ. თითქმის ცხეთამდე იყო მოსული მაშინ აფხაზეთი. ქართული ენა შემოიტანა როგორც საერო, ისე საეკლესიო ენად, თუ ის ქართველი არ იყო, მაშინ აფხაზურ შემოიტანდა, ხო? მაგრამ როდესაც შემოვიდა ამ ტერიტორიაზე, არ ლაპარაკობ იმაზე, რომ მთელ ამ ტერიტორიას სოჩის ჩათვლით, სოჩს არ ლაპარაკობ, თუ დააკვირ, სოჩას ლაპარაკობის ლაზური სიტყვა. აქ ქონდა სამახსო სოჩას კურჩა ვარჩა. ხო, და სამეგრელოს დროშა ეკიდა და მე-16 საუკუნეს ლაპარაკობ, შორს არ მივდივარ. მაგრამ შემდგომ ჩვენი ისტორიკოსების, ესე იგი ზოგიერთი ნაწილის, რა თქმა უნდა, როგორ ვიტყვი ყველაზე, ესე იგი დუმილით ყველაზე პატარა, ან პირიქით თავის დახრით სამსახური. გაკეთდა ის, რომ დღეს ეს ტერიტორია პრაქტიკულად ну არ არის საქართველოსავით, ესეა ლაპარაკი, გამიგეთ. ახლა მეორე შეკითხვა. სხვა შორის ბოდიში ესე დაგვემართა ქართულ ამბავზეც, როდესაც სომხური მხარე ყველა ვიკიპედია, ყველა ენის ვიკიპედიაზე წერს, რომ თურმე ამ მესროპ აგვარი არ მახსოვს. დაწერა ხოშველი ამბანი. ქართული ამბანი და არა და ქართული ამბანი ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნის არის აღმოჩენილი სხვადასხვა არტეფაქტები და ეს კაცი მოღვაწეობდა მესამე საუკუნეში და 7 საუკუნით ადრე ამბანი როგორ შეგვიდა? გრაკალის. აი ეს პროპაგანდაც არის. გრაკალის ხელნაწერები ეგეთ ნახეთ, ყველაზე ძველ დამწერლობაზე უფრო ძველი აღმოჩნდა. ეს ნუ ცალკე თემაა. როდესაც შენ ისტორიას ვერ იცავ, რა თქმა უნდა მას დაეპატრონება სხვა. უპატრონო ეკლესიას. ამ იდეოლოგიაზე ხო აღზრდილი ხალხი მოდი თავ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მე-16 საუკუნეში ჩამოვიდა ნაწილი დღევანდელი აფხაზების და ჩრდილოეთიდან და ეს არის აბაზელების ერთ-ერთი ტომი, ძირითადად აშხარუას ტომის ხალხი და დასახლდა. ვერთ მაგრას კაცო დასახლდეს და იყოს ჩვენთან ერთად. რაზე ელაპარაკი? მე მახსოვს ბოდიში და მინდა გკითხოთ ძალიან მოკლედ შეკითხებით. შელობა იყო თურმე არძიმბასთან. აფსნი დაერქვიათ, დაერქმათ აფხაზეთის ისტორიის შეხედვის მონაწილეები ვიყავით მე და ბატონო. აი თქვენი აზრი მაშინ ახლა პირველი ხდომა იყო აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსი, პირველი ხდომა, საბჭოს ხდომა იყო. აფსნი თუ აბაზა, პრეზიდიუმის ხდომა. 4 კაცი ჩვენ ვიყავით ქართველები და 5 ისინი იყვნენ. ერთი ხმით ყველაფერში ზედმეტი. ადგა შამბა და უთხრა Владислав Григорович, будущий русский загадодивар. А почему мы будем называть нашу страну Абхазия? Мы её назовём Апсны. Правильно, Сергей Миронович. Батор Бахтан, чем история ту раме мишлеба. Андрос историкосебия сами везет свитку, ахла. Воронови замохта. Я вам покажу Апсны. Это шапсугско-абазинский термин. Какая Апсны? Да, михта Арзимбаро шетопа, да. Владислав Григорович, это Сергей Миронович. Сейчас нас не поймет мировое сообщество. Придет время, мы назовем Апсны. И ценен каргат, ром чамосули ариан. Маграм, укунет ахла ситуация. ხო, საერთაშორისო თანამგუბრობა ესე არ გვაგიარებსო და ხო ამის დროს. ხო, და თუ რადგან შემოვიდნენ და დასახლდნენ ჩვენ ტერიტორიაზე და გახდნენ ჩვენი ნუ ძმები, მე ესე ვთვლი მაინც. მათი გადაბირება უფრო ადვილი აღმოჩნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ უყურეთ მაშინ დადგება საკითხი. ხვალ სამეგრელოზე დაიწყება ეს ლაპარაკი. ენაც აქვთ რაღაც კულტურა, ტრადიციების განსხვავებული ზოგიერთ საკითხში. კულტურა, უმაღლესი კოლხური რაღაცა სვანები. სხვა ჯორის ამის მცდელობა იყო მიდის ამის მეოცე საუკუნეში, მაშინ უარი თქვეს სვანებმა და მეგრელებმა კირილიცაზე დაფუძნებული ამბანის შექმნაზე კატეგორიული არ განაცხადა. ნიკო მარმა შექმნა მერე ეს ამბანი. იდო შემიძა დამიძახა და მითხრა გია, შენ ხო ჩვენი ხარო კაცო, სოხუმელი კაცი ხარ. ზოგი არ იყო სოხუმელი, მაგრამ აიც. აი ისო რა გინდაო რა თბილისელებთან ვიყავი ჩვენთანო. აი ნახეო კაცო ხალხი
თქვენო დამწერლობაც გაქვთ და მიშვენა მეგრული და სვანური დამწერლობა. Svanuri იყო ქართულ შვიდზე და მეგრული იყო კირილიცაზე. Საინტერესოა ესეც. Რა რა გინდათო და ასე შემდეგ. Საუბედუროდ ამ თემაზე დღესაც ძალიან დიდი დასაფიქრებელია. Რაღაც ზედმეტი მიდის. Კი, მეც ვატყობ ზედმეტი პროპაგანდა. Ზედმეტი პროპაგანდა იმაზე რაც. Მაგრამ ერთი ის არის რომ მეგრელებს პრეტენზია მთელ საქართველოს ეკუთვნის და ამიტომ არაფერი არ მოხდება. ისეც მაჩობა. Ხო, არაფერი არ მოხდება, მაგრამ მაინც. აი ეს სიტუაცია. Ახლა დღეს შეიქმნა რა, ორი ჯგუფი შეიქმნა აფხაზეთში, აბჟუების და კიდე აქეთ მეორე აფხაზეთში დამალიწა ახლა სახელი. ყველა ჩვენი გადასარჩენია. ის ადიღებელებს ვინ ჩამოსულია, ვინ თავს აფხაზად მიიჩნევს, რა ჩემი მოგვარეები ომის გმირი ყავდათ. Და ასე შემდეგ, ახლა მე ის არ ჩავთვალო, ისე უნდა და იმ კაცს ლაპარაკობდა, ნუ მოხდა ეს იდეოლოგიური ესეთი გარდაქმნა. Და თქვა ეს თეზა გახდა უკვე, რომ აი დღეს უკვე აფხაზიერი ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ქართველებს, სხვა არავის არ ჩამოვაყალიბებია იმ ჩვენი დათანხმებით და ასე შემდგომ. აი ერთად უნდა გამოვიდეთ მაის მთელი მდგომარეობიდან. ახლა თუ გათენდა ესეთი დღე დამერწმუნეთ, რომ არ ყოფილიყო რუსეთი არცომი იქნებოდა არასდროს. Უცებ მიხვდება ესენი როცა მხარდაჭერა არ იქნება, ვისაც ეკუთვნის ეს ახლა მე ვლაპარაკო იმ ხალხზე, ვისაც სისხლით არა ხელი მო. ის თვითონ წავა იქიდან. გამიგე? Მე არ მაქვს ეგ მოლოდინი თქვენგან გასაუბრებლად. Და გეტყვით რატომ? ა მოდით გულწრფელები ვიყოთ რა. ა დღეს რომ დაიწყოს საუბარი პირობითად აფხაზეთისა და რუსეთის გაერთიანების, ბევრად უფრო მეტი მოქალაქე იქნება წინააღმდეგი აფხაზეთში, ვიდრე ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. აქ საერთოდ პარადოქსი მოხდა, ხო? ხალხმა დამოუკიდებლობასაც დაუჭირა მხარი და რუსეთთან მიერთებასაც ერთდროულად და გარდა ამისა, ვერც ერთმა პრეზიდენტმა, ეგრეთ წოდებულმა, ვერ გაბედა აფხაზეთის მიწის რეფორმა და გადაცემის თემა ყოფილიყო. უკვე დაიწყო, მაგრამ ამაზე ჩვენ ხედავთ რამხელა გამოსვლები აფხაზეთში. მე მე სხვას ლაპარაკობ. ანუ აფხაზების ფსიქოლოგია ჩემი თვალით დანახულ თქვენ უკეთ იცით ბუნებრივი აფხაზებს იცნობთ პირადად 1000 ადამიანს, მეც თუ არა, ათასობით ადამიანს. ჩემი გადმოსახედიდან უფრო რთულად სამართავი ხალხი არიან ეს აფხაზები და არ წამსვლელები დიდათ იმ ორი აზრი არ არსებობს გეთანხმები თამაში მე რას სხვას ვლაპარაკობ თუცა არ იქნება ეს მხარდაჭერა ის ძალები რომლებიც საღად ფიქრობენ უცებ დაიწყებენ მოტრიალებას ჩემის აზრით ეს იმას კი არ ნიშნავს რომ ისინი იყვნენ არა ჩვენ არ მინდა დამოუკიდებლობა და არა ჩვენ არაფერი და ახლა ფარჩად დაგეგებით არა რა თქმა უნდა უნდა შეესთავაზო რაღაცა აი, რა ვიცი, ათასნაირი რაღაც შეთავაზები შეიძლება იყოს, თუნდაც მონაკოს ვარიანტი, საფრანგეთი და მონაკო, თუნდაც შვეიცარიის მაგალითი, ადენის კუნძულების მაგალითი, ინგლისის და უელსის. 1000 შეიძლება კონგლომერატურა დაიღო რაღაცები იქნა და შეაერთო ერთად და რაღაცა მისე. ამაზე გარკვეული ნამუშევარი გვაქვს ჩვენ აფხაზეთის სტრუქტურებში. მე და ბატონ ვახტანგის გადაცემულიც კი გვაქვს. ერთ-ერთი ვარიანტი, რა თქმა უნდა, თეზისური 22 პუნქტისგან სულდი მეორებ ამას, მაგრამ მინდა რომ იცოდეს ეს საზოგადოება. გადაცემული გვაქვს ესე იგი საკონსტიტუციო კომისიაში, პარლამენტში და ამის განხილვა უნდა დაიწყოს. ჩვენ კი გავაკეთეთ რაღაცა, მაგრამ ამას გაღრმავება ჭირდება, ამას ჩატრდომა ჭირდება, ლაპარაკი ჭირდება. მე რატო გეუბნებით, რომ შეიარაღებული წინააღმდეგობა ბევრად ნაკლები იქნება, გამიგეთ? ვიღაცა შეიძლება წეში გავარდეს, კი ბატონო, ვიღაცა აქეთ, მაგრამ იქაც გოგბეზომერად უნდა მოხდეს. სადაც ქართული რაიონები იყო, თქვა გალში. ჯერ იქ უნდა შევიდეს ხალხი, რომ შევეჩვიოთ კიდე ერთმანეთს, ხო მეტი? მე იმ ადგილებში სადაც შერეული მოსახლეობა და შვაში გაეროჯარები ჩადგება და ასე შემდგომ შეიძლება ეტაპობრივად ეს პროცესი ეტაპობრივად ამის გაკეთება იმდენ დამერწმუნდეთ, რომ ბევრად უფრო ადვილი იქნება ვიდრე ჩვენ ვფიქრობთ. კეთილი, ძალიან მოკლე კითხვა მინდა დაგისვათ, მე ალბათ მარია. გარდა კლანური, იქ ძალიან ძლიერია კლანები, აი ამ კლანებთან ბრძოლა იქნება. კი, თელ მოსახლეობას, როგორც აფხაზებს, ისე კი, ამ კლანების შესახებ ისიც კიდევა ჩვენმა ტელემაყურებელმა ძალიან მოკლე კითხვა მინდა დაგისვათ. ა გნებავთ ომის პერიოდში, გნებავთ მანამდე, რა ურთიერთობა იყო უმაღლეს საბჭოს დეპუტაცია შორის აფხაზებსა და ქართველებს შორის? მე არ ვამბობ, რომ ახლა ძმაკაცები იყავით თუ არა, ამ კითხვას არ ვიყავით, ვიყავით. ანუ ვერ ამინდა კითხოთ, იცით? რამდენად შესაძლებელია გამოდევნილი დეპუტაციის რესურსის გამოყენება შესარიგებლად იმ დროინდელ აფხაზეთის სეპარატისტულ დეპუტაციას შორის, იმიტომ რომ თქვენ საერთო მაგიდასთან ისხედით, საერთო საკითხებზე მსჯელობდით აფხაზების და ქართველების, ერთად წვეთდით ამ საკითხებს და ნდობა, ახლა მეც რო აფხაზი ვიყო,
თქვენ მიმართ გაცილებით მეტი მექნება, ვისა ერთადაც წლები სამუშაოს და სამსახურის მაკავშირებდა, ვიდრე ვიღაც უცხო ქართველთან, რომელმაც სამწუხარო ცერთ არ იცის აფხაზეთის თემატიკა. Მე დარწმუნებული ვარ, სრული გულისტკივილით ვამბობ, ნებისმიერი პარტიის დეპუტატი რომ გააჩერო პარლამენტში, 150 კაციდან 15-მა თუ იცის რა მოხდა აფხაზეთში რეალურად. Და 15-მა თუ იცის რა პრობლემა იყო საუკუნეების თუ ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით აფხაზურ და ქართულ საზოგადოებას შორის და იმ ხალხი ზიმედი მე ნამდვილად არ მაქვს აფხაზეთის დაბრუნების საქმეში. Ისე თქვენ უნდა იყოთ ეს პასუხისგებლობა, ბატონო ახტან. Აი ღია, კი. მე მაგალითად მარტივად გავაკეთებდი, ამ საქმეს ახალგაზრებს დაუთმობდი და ჩვენ მრჩევლები ვიქნებოდით. Ის რაც ჩვენ თქვა იმ თაობის ხალხმა, ვინც აქ ავარდა ასე შემდგომ, როგორც იტყვიან, ჩვენი დრო, ჩვენი ახალგაზრდებამ უნდა გააკეთოს, ჩვენი დრო უკვე მილევადია. Ამიტომ ახალგაზრდებს ერთადერთი უნდა ყავდეთ ჩევლებად იმათაც მხარეს და ჩვენს ესე ვფიქრობ. Და ერთად რამენაირად უთხრათ სიმართლე ჩვენ ახალგაზრდებს, რომ ეს იმათაც იცით რა სიმართლე ბევრად უფრო როგორც იტყვიან მართალი საქმე ხოლმე ხალხამდე. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სიცრუე მალე ვწერ. ხო, მიტევება, მიტევება სილაჩრი კი არ უნდა იყოს, სიყვარულით უნდა იყოს მიტევება. უნდა იყოს სიმართლით მიტევება, გამიგეთ რომ როდესაც ჩვენ გამოვაკარეთ სია 5000 დაღუპული ქართველის ომის დამთავრების შემდგომ აფხაზეთის ტერიტორიაზე დახვრეტილების და მე შევხვდი ერთ-ერთ აფხაზ ქიშმარიას რო იწვა ბატონო ვახტანგ გაგერთ ჩვენ მოუვარეთ ხო თქვენ დარბოდით რა არ გააკეთეთ და რა ჩვენ ყველხარებოდით რო ალბათ იყო აქ აქ იყოს თბილისში და რაღაც ლაპარაკი დაიწყე და ახალგაზრდა ბიჭი და მითხრა ჩვენო ვიცით ეს 5000 კაცი დაღუპულების სია რო კიდეაო თქვენთან იყო უმაღლეს საბჭოს საიძეო სად როდის სამენაზე ეს გააკეთდა და კიდე ბევრი რაღაცეები ძალიან გვაკვირდებიან ძალიან კარგად ჩვენზე ჩვენ მთავრობაზე უკეთესად იციან ჩვენ რას ვაკეთებდით და ჩვენ არ ჭირდებით აქ არავის და იმათ ბევრად უფრო აინტერესებდა ჩვენი საქმე და ჩვენი საქმე რა იქნება რომ ერთხელ ხელს ჩამოვარდეთ ამ და ვიტყვით და ახალგაზრდებო მოდით აირჩიეთ კაი ხალხი ორივე მხრიდან და ეს საქმე გააგრძელოთ. ბატონო, თქვენი პოზიციაც და უნდა დავაწყოთ. ძალიან მოგხდით, რა ხევარი თქვენ ბატონო. ფაქტიკულად ვეთანხმები მე გიას, ამაში ჩვენ ხლა გამოვიერეთ ის პერიოდი და ეს დღემდე მაქსიმდის ქეჯნა რომ ჩვენ ვერ მოუვარდეთ ეს სიტუაცია და ჩვენ პერიოდში მოხდა ეს თქვა საომარი მოქმედებები. ამიტომ მე ვეთანხმები გიას იმაში რომ ახალგაზრდებმა რომელიც არ არიან დახონძული წარსულით, მაგრამ უნდა იცოდნენ აქ თქვენ გეთანხმებით, უნდა იცოდნენ არა იმიტომ რომ თქვა ყველაფერი დაივიწყონ, არამედ არ გეიმორონ ისეთ ნომები რომელიც ჩვენს დროს დაშვებულია სოხუმში, თბილისში და აღშევდეთ. აქედან გამომდინარე რომ ახამდე უნდა მივიდეთ ჩვენ. უნდა იყოს სურვილი იმისა რომ ჩვენ დავგელაპარაკონ ისინი. ეხლა ეს რაცაც ჩვენ ვლაპარაკობთ ეს არის ასე ვთქვათ ფანტაზიის დონე, ძალიან უხერხავს თუ არ ხარ. მე ვახსენებ ხო ნახევარი წუთი მინდა ჩვენ. მე ვიხსენებ და ბევრჯერ მაგ ნათქვამი შეიძლება თქვენთანაც. ვიხსენებ აფხაზეთსა და რუსეთს შორის დამოკიდებულებას, აი მახვაჯირობას აიდან გაჩნდა. რუსეთი თვლიდა რომ რუსეთი აფხაზების თქვა დამორჩილება დამონება ძალიან იოლი იყო და თავის რაღაც გავის გეგმებს გავლენებს. მაგრამ აფხაზები ვერ ემორჩილებოდნენ მათ. იმიტომ გაჩნდა ეს მოხაჯირობა. მოხაჯირობა ცალკეულ ნიადაგზე კი არ არის. აფხაზები ვერ დაემორჩილეს, აფხაზები ვერ დაემონეს და აფხაზებისადმი დამოკიდებულია რუსებმა რომ ახეს ისინი სანაპიროზე იყვნენ და ზევით ჩამოვიდნენ თუ ზემოდან ქვევით, ასე რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს და ერთხელ გადაწყვიტეს მოელაპარაკენ თურქებს და გააძევეს ეს ხალხი. და აფხაზებს დაუმორჩილებია არასამდო სტატუსი მიიცეს. სტატუსი მიიცეს და ომში არ წაიყვანეს. ომში არ მიყავდა და საუკუნების მერე მოუხსნეს ეს სტატუსი. რისი თქმა უნდა, დღეს ძალიან კარგად იციან მის მიუხედავად ისე რომ აფხაზებმა იომეს ჩვენთან ომში და მათ ვერ დაუწუნებს ვაშკაცობას, თქვა ასე. ჭალებშიც დუგნება თუნდაც პირდაპირ გაგებით, მაგრამ რუსეთის გავლენა და რუსეთის როლი მათაც იციან. მაგრამ მიუხედავად ამისა, ვერც აიბგას უთმობენ, ვერც მიწის კანონს ღებულობენ, ვერც საკუთრების კანონს ღებულობენ და ჩვენგან განსხვავებით მიწის კანონი. ვერ თმობენ თავის დამოკიდებულებას. როგორ ქვია? აგარაკსაც არ უთმობენ. არ უთმობენ და ვერ თმობენ თავის ეგრეთ წოდებულ დამოკიდებულებას. მათ ჩვენ ლაპარაკობთ ეგრეთ წოდებულს, რომ მათ ეს დამოკიდებულება ქვეყანათ მიაჩნიათ. მიუხედავად იმისა, რომ ეს დამოკიდებულება შემოარგულია რაღაც ხუთი სახელმწიფო. დიახ, მაგრამ მისი თმა მინდა ის აფხაზეთი ყოველთვის იქნება მოსალაპარაკებელი. იმ აფხაზებთან ყოველთვის უნდა გამონახოთ საერთონერა. იმ აფხაზებთან, აფხაზებთან და აფხაზებთან, რომელიც დღეს თვლიან რომ დამოკიდებლები არიან. მადლობა დიდი აფხაზებს
ubihebi arunda da avit gdeț. Imisatvis rom upro male da martivi sherigeba moxtes. Saertot gakra es eri rusetis regularul jarebis shetvebis shedegat. Da ubihebi abkhazebis monatsaveria eri iqnen. Ert ubihe agar darcha saertot memgoni 50 tu 60000 katsida. Didi madloba batonebo gadasunashi monatsilobisatvis. Tsarmatebeb minda gisurot da male dabruneba. Ta rats mtavare Georgi gadatsamaritis davitsqet meore natseli imsrulit davtsrulot rom imdinare tsale maits ikneba gasuli 10 tslaulobisgan ganskhovobule da 2023 წელს მაინც მოხდება გარდამტეხი პროცესები განვითარდება და ჩატეხილი ენგური აღდგება ჩვენსა და აფხაზებს შორის. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და მიზანი და სურვილი ყოველი წლის დასაწყისში უკვე ამდენი წელია. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ამოიწურა და გადავაჭარბეთ კიდევაც საეთერო დროს, თუმცა თქვენთან საუბარი ყოველთვის საინტერესო არის. ბატონი ვახტანგ ყოლბაია, ბატონი გია გვაზავა სტუმრობდნენ სტუდია ნომერი 8-ის მეორე ნაწილს. Მე და კი გიორგი კასრაძე კი 2 საათის განმავლობაში ვიმედოვნებთ, რომ საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ და საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. Გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებულ დღეს გისურვებთ.